მაგრამ არა უშავ, შინაურადაც ვლაპარაკობთ. ქართული YouTube-ი გავამდიდროთ კიდე ერთი იარაღი. ამჯერად არის აი ესეთი იარაღი, ქვია Beretta ARX 100, აი აქა წერია. იტალიური ნახევრად ავტომატური შაშხანა არის. და ამ იარაღზე ვილაპარაკოთ, ჯერ თვითონ Beretta-ზე ვთქვათ. Beretta არის ერთ-ერთი უძველესი იარაღის კომპანია. ლეპონტოს ბრძოლაშიც, აი არკებუზები რო იყო ძველად, იქაც კი გამოიყენებოდა ეს ფირმა, იქიდან არსებობს, იმ ბრძოლაში გამოიყენებოდა ეს ბერეტას ფირმის მაშინდელი ლულიდან გასატენი თოფები. აი სერვანტესიც ომობდა იმ ომში და ის ჯარისკაცი იყო, მერე ტყვე ჩავარდა, დახეიბრდა და მერე დაწერა დონ კიხოტი, მსოფლიოში ყველაზე მაგარი წიგნი. ვისაც წაკითხული არა გაქვთ, გულით სულით აქვთ ხოთ, რომ წაიკითხოთ, იმიტომ რომ რა ვიცი, კაცობრიობაში ყველაზე მაგარი წიგნია. კაი, ლიტერატურაზე ვილაპარაკოთ, იარაღზე ვილაპარაკოთ. ანუ ეს არის უკვე თანამედროვე.